Atomis Maria Sam Kurnalos rehabilitation program has just completed the blobis mkonobi avshebtan ertad omis veteranebistvisats amokmedebs utsqeba 300 beneficiars 2 kviris ganmalobashi ureqi tsqaltobas da borjomis samkurnalo kurortebze svadasva saxis gamajansagebel protseduras upasod chautareben programa ivlisidan 15 septembramde etapoprivat ganxortseldeba ristvisats meris byudzhetidan 209000 lari daikharcheba Քաղաք Բաթումის მუნიციპალიტეტის მერია 2016 წლისათვის ახორციელებს შეშემო სტატუსის მქონე ბავშვთა და ომის ვეტერანთა სამკურნალო რეაბილიტაციის პროგრამას. სტატუსის ბავშვთა სამკურნალო რეაბილიტაციას რამდენიმე წელი ახორციელდება, ხოლო ახალი ღონისძიების სახით მომატებული იქნა ომის ვეტერანთა საკურორტო სამკურნალო რეაბილიტაცია. Საბუთები ეგ უნდა იყოს აუცილებლად შეშემო სტატუსის მქონე ბავშვის ის მოწმობა, პირადობის მოწმობა, ვეტერანის შემთხვევაში ვეტერანის მოწმობა და აუცილებლად უნდა იყოს ფორმა 100, რომლის სარეკომენდაციო ნაწილში მითითებული იქნება ის კურორტი, რომელიც აუცილებელი არის ამ ადამიანისთვის.